Legendarული იტალიელი მოთხილამურე ალბერტო ტომბა თბილისშია. Სოფლიო და ოლიმპიური თამაშების ჩემპიონის სვანეთს ესტუმრება. 10 აპრილს კი გუდაურში სამთო სათხილამურო ტურნირის გამარჯვებულებს პირადად დააჯილდოვებს. I think is I saw just some picture and მიაკ პირველად ვარ და ვფიქრობ საკმაოდ კარგი შანსი გაქვთ მომავალში მნიშვნელოვან ტურისტულ ქვეყანად იქცეთ. Tomba ასრულებს თავის კარიერას, მაგრამ ის ისევ ძლიერია. მიხარია რომ დამპატიჟეთ. Ბევრ განვარ ნამყოფი, მაგრამ საქართველოში პირველად ჩამოვედი. ყველაფერი ძალიან კარგია. თუ როგორი იქნება ალბერტო ტომბას ვიზიტის უფრო საქმიანი ნაწილი, ეს დავით ერაძემ გაარკვია. Alberto Tomba's visit is ogadat sakartveloshi zalyan mishnelovania vida idan es aris sportsmeni romelis zalyan popularulia tel soplioshi da soret am sportsmens ukavshirdeba samto satkhilamuro sportchi akhali stilis damkvidrebat Tomba sriali ert-erti gamorcheuli iqo da garda imisa ro is zalyan zarmatebuli sportsmeni iqo Tomba zalyan zarmatebit sargeblobda sareklamo biznesits da is araerti tsrobili brendis sakhets gaxta ra chekheba Tomba's visit man zalyan didi interesi gamoiqvia ევროპაში და ტომბასთან ერთად არაერთი წამყვანი ევროპული ტელეარხის თუ ბეჭდური მედიის წარმომადგენელი ჩამოვიდა სპეციალურად ტომბას ვიზიტთან და საქართველოს სამთო სათხილამურო სპორტის პოტენციალთან დაკავშირებით მზადდება ფილმი, რომელსაც შვეიცარიის ტელევიზია ამზადებს. This is key area. შვეიცარიაში დიდი ინტერესია საქართველოსადმი და ზოგადად შვეიცარიელებს უყვართ ახალი სამთო კურორტების მონახულება. Სპორტის ეს სახეობა ჩვენ ქვეყანაში ძალიან პოპულარულია. ვფიქრობ, ჩვენს მიერ მომზადებული ფილმი და ტომბას ვიზიტი საქართველოში თქვენი ქვეყნისადმი ინტერესს გააორმავს. პირველად ვარ საქართველოში და ამ ქვეყანაზე ბევრი ინფორმაცია მოვიძიეთ. ვიცით, რომ ახალი და საკმაოდ ექსტრემალური კურორტი გაქვთ სვანეთში, რომელსაც დღეს მოვინახულებთ. ასევე გავემგზავრებით გუდაურში და ბაკურში. Და ვფიქრობ, რომ საქართველოსადმი ევროპის სამთო სათხილამურო ფედერაციის ინტერესი კიდევ უფრო გაიზრდება. ვინაიდან ჩვენ უკვე კარგად ვიცით, რომ ამ ქვეყანას საკმაოდ დიდი პოტენციალი გააჩნია ამ სპორტის განვითარების კონტექსტში. პატრიკ ლანგი არის ალბერტო ტომბას ვიზიტის ერთ-ერთი ორგანიზატორი, თუმცა ეს ადამიანი არის სოფლიო თასის სამთო სათხილამურო სპორტში სოფლიო თასის ერთ-ერთი ფუძემდებელიც და მოგეხსენება საქართველომ შეიტანა განაცხადებს სოფლიო თასის ერთ-ერთი ეტაპის ჩატარების შესახებ. ამიტომ ტომბას ვიზიტი და ლანგის ვიზიტი საქართველოში ამხრივაძად ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან თუ ჩატარდება ერთ-ერთი ეტაპი საქართველოში სამთოთხილამურების, ეს კიდევ ერთი საკმაოდ ხმაურიანი განაცხადი იქნება იმისა, რომ საქართველო გახდეს სამთო კურორტების ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა. ეს არის არამხოლოდ ტომბას ლეგენდარული მოთხილამურის ვიზიტი, არამედ ძალიან საინტერესო სათხილამურო სპორტის ექსპერტების, გავლენიანი სპორტული ჟურნალისტების სხვადასხვა ქვეყნებიდან, მათ შორის იტალია, გერმანია, შვეიცარიელი ჟურნალისტები გახლავან. შვეიცარიის ტელევიზია სპეციალურ რეპორტაჟს მიუძღვის ამ ვიზიტს. ვიზიტის ფარგლებში ჩვენ გვინდა მოვინახულოთ სვანეთი, გუდაური, შევაფასოთ საქართველოში სამთო სათხილამურო ტურიზმის პოტენციალი. Делегация საკმაოდ კარგად იყო ინფორმირებული ახალი სამთო სათხილამურო კურორტის შესახებ სვანეთში და აცხადებენ, რომ ძალიან ექსტრემალურია სვანეთის სამთო ტრასები და აუცილებლად დღესვე მოინახულებენ ისინი და შესაძლოა სვანეთის სამთო კურორტი უკვე ევროპულ მარშრუტში ჩაჯდეს.